Сюжеты, რომელიც გავიდა ამ საცხობზე, რამდენიმე თვის წინ აშფოთა სრულიად საქართველო. Машин აქ იყო საშინელი ანტისანიტარია და ყველაზე კურიოზული და ალბათ სასაცილო არა და სატირალი მომენტი ის იყო, რომ ქვაბში წინდა აღმოვაჩინეთ. Ეს ხდებოდა მარჯანიშვილის ხუთის შიდა ეზოში, საცხობში მაშინ მუშაობდნენ უცხოელები. Ჩვენ ხედავთ, რომ ეხლაც უცხოელების მფლობელობაშია, მაგრამ როგორც მეპატრონე გვეუბნება, ის ახალია, რამდენიმე დღეა რაც მუშაობს და მოდით მაინც ჯერ ვნახოთ, რას აღმოაჩენს მადონა კოიძე ამ განახლებულ საცხობში. Ნახოთ, როგორ მზადდება აქ საჭმელი. Объекты мушаობს და ჩვენ აქ მიტო დაბრუნდით, რომ მეზობლებმა დაგვიკავშირდნენ და გვითხრეს საყვედური. Ეს არის ზეთი, რომელშიც ცხვება ღვეზელი და სხვადასხვა ტკბილეულობაც კეთდება ღვეზელის გარდა. Ასეთი რამის დაფარება საკვებზე კატეგორიულად აკრძალულია, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივად მიკრობების დაგროვების წყარო. Ცოტა ვითომ რაღაცა ოდნავ შეკეთებული არის, მაგრამ ზედაპირები არ არის ისეთი, რომ მარტივად ხდებოდეს მათი რეცხვა და დეზინფექცია. Კუთხეებს კიდე ყველაფერს კარგად დავნახავთ. გვაინტერესებს თვითონ სამზარეულოში რა მდგომარეობაა. თქვენ თვითონ ხედავთ, ისევ ისეთი სიტუაცია არის. ტილო ნახეთ, რომლითაც მაგიდები იწმინდება და ზედაპირები. Ай, შეხედეთ ტილო როგორია. Ხორცის მანქანა კი ახალი, მაგრამ არ შეიძლება ქიმიკატები და საკვებად გამოსადეგი საჭმლის მოსამზადებელი ინვენტარი ერთ სივრცეში და ერთად იყოს. ეს ხე ჩვეულებრივად იყო. ჩვენ აქ გვახსოვს, რომ მაშინ სარეცხი მანქანაც ვიპოვეთ. Აქ ცვენა მიმდინარეობს ჩვეულებრივად და წყალით ჩამოდი, გაშავებულია აი ეს ზოლები. თვითონ ჭურჭელი ნახეთ რა მდგომარეობაშია. Შეხედეთ, ცხელი წყალი არ ვიცი რამდენად არის, იმიტომ რომ თვითონ მომსახურე პერსონალი მიმდგარია და ასუფთავებს ტერიტორიას. სუნი არის აუტანელი და საზიზღარი. აქ არის საპირფარეშო და სველი წერტილი, რომ მომსახურე პერსონალმა ხელი სადაც უნდა დაიბანოს და თავი სადაც უნდა მოიწესრიგოს. ნახეთ, აი წყალი გამოდის, არ ვიცი ეს საიდან გამოდის. Ალბათ ჟონავს ან უნიტაზიდან ან ონკანიდან, აქედანაც ჟონავს, აი ნახეთ. ყოველ შემთხვევაში იატაკი, აი ნახეთ, სველია, არ მინდა ეხა ფეხს ვერ ჩავყო ფერანაირად. სველია იატაკი, ალბათ ხედავთ და აი ამ ბინძური ფეხებით, აი ესეთი სიბინძურე ონკანიში დაბანილი ხელით თუ იბანენ საერთოდ, მერე გადიან გარეთ, მაგრამ აი ნახეთ სისველე როგორ საპირფარეშო და როგორ გამოაქვთ. Ай, შეხედეთ, ай ეს არის სისველი, რომელიც გამოდის საპირფარეშოდან. Კედლები მოუწესრიგებელია, ტილოები საშინელია და შიდა სივრცეს უფრო დეტალურად ეხა დავათვალიერებ. Ღია პროცესი, სადაც მიმდინარეობს, იქ განსაკუთრებულად დიდი რაოდენობით ცვენა მიმდინარეობს. ნატურები პლაფონებში არ არის ჩასმული, რასაც კანონი აუცილებლად ითხოვს, რაც არ შეცვლილა. Ай ეს მუყაოა, რომელიც მაშინაც იყო ჭუჭყიანი ნახმარი მუყაო, რომელიც არ უნდა იყოს რა თქმა უნდა კაფეს შესასვლელში. Მე პატრონე გვეუბნება, რომ არ მუშაობს, მაგრამ ჩვენ ხედავთ მაგიდებს, ხედავთ სკამებს, ხედავთ თეფს, რომელზეც მიირთმევდნენ საჭმელს, ხედავთ საცხობის პროდუქციას. Ай ეს არის და გვარწმუნებს, რომ მეგობრებისთვის დაამზადა ეს ყველაფერი და არ ყიდის, თუმცა ხედავთ ტერმინალს. Ანუ გადახდის აპარატი, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ კაფე ნამდვილად მუშაობს. ამასაც ხედავთ, რა არის? ეს არის საფერფლე, რაღაცა ქიმია, არა ესთეტიკურია ძალიან. მე აქედა რასაც ხედავთ, მანდამაიც არ მომწოს, მაგრამ მოდით მაინც უფრო კომპეტენტურს ამ საკითხში მადონას დავეკითხოთ, თუ რა ხდება შიგნით. ღიობები რო არ უნდა იყოს, ჩვენ კარგად ვიცით, ეს არის ავტოფარეხი გადაკეთებული და მიმატებული ტერიტორია. კი ბატონო, შეიძლება იყოს ავტოფარეხი, მაგრამ დაცული უნდა იყოს უვნებლობის პარამეტრები. აი აქაც ნახეთ, ძალიან ბევრი ზედმეტი და
გადასაყრელი ნივთი არის, რომელიც არ უნდა იყოს ობიექტზე მტვერის და ნაგვის დაგროვების საშიშროება რო არ არსებობდეს. Აქ ნახეთ, აი პროდუქტები არის განთავსებული, კოვზი როგორ არის პროდუქტში, მე მგონი დაინახავთ, აი როგორ არის ჩაგდებული კოვზი, აი ჩანს კიდევაც, არ მინდა ხა ხელი შევეხო არაფერს აბსოლუტურად და ნახეთ, აი კოროზირება დაწყებული აქვს. Ну, мациვარი არ აუშავს, ახლა რო გითხათ, რომ ძალიან ბინძურია, არასწორი ვიქნებით და მაცივარი კოროზიის გარდა ისე თუ ასე არ აუშავს. Ყოველ შემთხვევაში, აი ნაგავი ყველგან ყრია და ნაგავი არ უნდა იყაროს, სათანადო დასუფთავება და რეცხვა უნდა ხდებოდეს აუცილებლად, რაც სამწუხაროდ აქ არ ხდება. Მოაწესრიგეთ ყველაფერი აბსოლუტურად, იმიტომ რომ აი ღიობები სადაც არის ყველგან აბსოლუტურად ნაგავია დაყრილი, ყველაფერი უნდა სუფთავდებოდეს სათანადოდ. Აქ არის მე მგონი სველი წერტილი თვითონ მომხმარებლის, თუმცა აქაც ყველაფერი შევიარაღებელი თვალითაც ჩანს. Ობიექტი არის მოსაწესრიგებელი და ამობენ რომ მოაწესრიგებენ, თუმცა მე იმის მომხრე ვარ, ჯერ მოაწესრიგონ და მერე დაიწყონ მუშაობა. Იმის დასტურად, რომ ახალი მე პატრონი ყავს კაფეს და აწესრიგებს, ასუფთავებს და ძველს აგდებს და ახალს ყიდულობს, შემოგვიყვანა ამ ეზოში და გვაჩვენა აი ეს ძველი ინვენტარი, რომელიც გადაგდებული აქვს, გაიტანა ეზოში და ამბობს, რომ აი ეს იყო ძველი, ცუდი, რომელსაც მე ვყრი ახლა და შესაბამისად ახალს ვიძენო. Ძველი და გამოუსადეგი თუ იყო და აგდებს, ეს კარგია, მაგრამ აი აქ რატო უნდა იყოს ეზოში, ნახეთ, ეს არის საცხოვრებელი კორპუსები, ეს არის მარჯანიშვილის თეატრის მიმდებარე ტერიტორია, 5 ნომრის შიდა ეზოში ვართ, უზნაძის ქუჩა და ვფიქრობ, რომ ალბათ აი ამ მოსახლეობას, აი თუნდაც ჩემზევით ვინც ცხოვრობს ახლა, ვისაც ვხედავ, ალბათ მანდამაიც არ სიამოვნებს, როდესაც კაფეს თავისი ძველი ინვენტარი, ანუ პირდაპირ თქვათ, ნაგავი გააქვს ეზოში. Თუ კი გაიტანე, მაშინ გაიტანე ბოლომდე, ხო? Ან უბრალოდ ხარჯის გაღება არ უნდა იმისთვის, რომ გადაიხადოს თანხა და ეს ყველაფერი გაიტანოს. Აი ეს ყველაფერი, რასაც ვხედავთ, ნაგავ საყრელზეა გასატანი. გაიტანონ, ნუ შეაწუხებენ მოსახლეობას და საერთოდ, აი როდესაც მიმდებარე ტერიტორიაზე არის ამდენი ნაგავი, ეს უკვე მეტყველებს იმაზე, რომ ყველაფერი წესრიგში არ არის. აქვე არის, მე როგორც ხედავ, სტომატოლოგიური კაბინეტი, მაგრამ ეს ნაგავი ალბათ მაინც მათ პასუხისგებლობაშია, ვინც აქვე მუშაობს, თუნდაც კაფე, თუნდაც კლინიკა. Და აი ამ შემთხვევაში ვურჩევ მოსახლეობას, რომ აუცილებლად მიიღონ ზომები და მოსთხოვონ, რომ მოაწესრიგონ ეზო. Ამ საცხობის მეპატრონე გვპირდება, რომ ბოლომდე მიიყვანს განახლებას და მოწესრიგებას ამ კაფეში, ჩვენ კი ის გვახარებს, რომ ქუაფში წინდა აღარ იხარშება.